მოგახსენებთ? ჰოპა! რა როგორც ხედავთ, ასამ, ჩემმა მეგობარმა, საყვარელმა კომპანიამ გამოაგზავნა საოცრება, რომელსაც ახლა თქვენს წინაშე განვყუთავ. აუ, რა დეტალები აქვს? მგონი ამაზე ჯობია სხვა მაიკა ჩავიცვა. აუ, რა დესკია, შეხედე. ნახე რა კაი, რა შვები? ბიჭი, რავი, აქ ამაზე არ უნდა ილაპარაკო, რაც გაცვია, ამაზე უნდა დაწერონ ლექსი და წაიკითხონ რა. შენ სამოსო რომელიც რომ როგორი ისმოდის, იცი, განწყობები როგორც გიქმნის, რომ აი ამას რაც შემოიგდებ და ეს რაც არა ძმებო, გეხვეთ, ვინ მოდიხართ, სად, არა სად მოდიხართ? ამას რაღაც ისე დაიჭერ და ტიფლისის მესამე სეზონი რა. ამილახვის ხალხი არის ჩამოსული. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ასას, აი ამ ემოციისთვის, რაც ამ სამოსის განყუთვისას მე მივიღე. ვისურვებთ, რომ იგივე იგრძნოთ თქვენც რა.